და ბოლო მასალა დავით რარეჯიდან, რარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრები ისევდრანან. აზერბაიჯანელებს რარეჯის უდაბნოს მონასტრის ტერიტორია დაახლოებით ორი კვირის წინ უნდა დაეტოვებინათ. მესაზღვრებმა თავი აარიდეს მეცხრე არხის რადამღებ ჯგუფს. კომპლექსის ტერიტორიის დატოვებასთან დაკავშირებით აზერბაიჯანულმა და ქართულმა მხარეებმა შეთანხმებას 20 მაისს მიაღწიეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური სამსახურის უფროსმა შოთა უტიაშვილმა განაცხადა, რომ ჩიტაგოში საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრისას პირველმა პირებმა ამ საკითხის მოგვარება სასაზრო უწყების ხელმძღვანელებს დაავალეს. მისივე ინფორმაციით გაიმართა ასევე შეხვედრა საქართველოს სასაზრო პოლიციის ხელმძღვანელ ზაზა გოგავასა და მის აზერბაიჯანელ კოლეგას შორის. ისინი შეთანხმდნენ, რომ სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ისე უცხოელ ტურისტებს დაუპირობლებლად შეუშვებდნენ. დავით რარეჯიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ჩვენი გადამღები ჯგუფი სამონასტრო ლავრის ირგვლივ არსებული ვითარების ამსახველ ვრცელ სიუჟეტს. ნახავთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. 6 მაისის შემდეგ აზერბაიჯანელი მესაზღვრები დგანან უდაბნოს მონასტერში და როგორც ჩანს არც აპირებენ იქიდან წასვლას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მივიღეთ პირობა 21 მაისს, როცა ჩვენ აქ ჰქონდა ჩვენი აქცია ლოცვა ჩავატარეთ ერთობლივად, ყველა მიცის, მივიღეთ 21 ჩვენ პირობა, რომ 10 სამუშაო დღეში მოგვარდებოდა ეს საკითხი და აზერბაიჯანელი მესაზღვრები იქ აღარ იქნებოდნენ. მაგრამ თითქმის უკვე თვე გადის და სიტუაცია რჩება უცვლელი. А что насчёт передвижения? Тут могут свободно передвигаться? Конечно, свободно. Вы как видели, да? Вот сейчас поднимаются все люди, свободно передвигаются.